სოფელმა ბაკურციხემ წარსულში სახელოვანი ქართველი ფეხბურთელის გოჩა ბაწაშვილის ხსოვნისადმი მიძღვნილ ტრადიციულ ტურნირს უმასპინძლა. გურჯაანის სპორტული გაერთიანების დირექტორის გელა დალაქიშვილის განმარტებით, ღონისძიებამ უმაღლეს დონეზე ჩაიარა და მაყურებელმა სანახაობრივად ლამაზი და ტექნიკური ფეხბურთი იხილა. გამარჯვებულები და პრიზიორები მედლებით, სიგელებითა და სამახსოვრო თასებით დაჯილდოვდნენ. ასპარეზობას მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ვანო ბერიძიშვილი, მერობის კანდიდატი გიორგი მაჭავარიანი და ადგილობრივი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლები დაესწრნენ. ტურნირი იყო საკმაოდ ეფექტიანად ჩატარდა, რაც მთავარია, წარსულში ცნობილი ფეხბურთელის გოჩა ბაწაშვილის ხსოვნა დავყავით და სამომავლოდ უფრო გავაუმჯობესებთ, უფრო მასშტაბურს გავხდით და მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ ამ ყოფილი ფეხბურთელების, არც გარდაცვლილების ხსოვნა არ.